ორშაბათ საღამოს. გამოჩენილი ადამიანების, გამოჩეული ცხოვრების უცნობი პასაჟები. არ გამოტოვოთ კატოს ინტელექტუალური საღამოები 11-ის 15 წუთზე. Საღამოების რადიო მედის ეთერში აკატოს საღამოები საეთერო სტუდიაში მუშაობთ წამყვანი კატა და ხმის რეჟისორი თიკო ჟვანია. ჩვენ დღევანდელი გადაცემის თემა არის მუსიკოსი იან გილანი, ხოლო მასზე სასაუბროდ სტუმრად მობდენდა ჟურნალ ლიბერალის ბლოგერი გიორგი კიკონიშვილი. გიორგი, საღამოშვიდობის. მოგესალმებით. თქვენ არ ხართ შემთხვევითი სტუმარი და არცერთი სტუმარი აქამდეც არ ყოფილა ჩვენთან შემთხვევითი, როდესაც საუბრობთ რომელიმე გამოჩენილი ადამიანის შესახებ. ყველასთვის მისი ის ვიზეც საუბრობს, ის ადამიანი მისი ფავორიტია. როგორ მოხდა და რატომ? თქვენ ძალიან ახალგაზრდა ხართ იმისთვის, რომ იან გილანის ყმაწვილკაცების დროინდელი კონცერტები გახსოვდეთ. ხო, ანუ იან გილანის ყმაწვილკაცობის დროინდელი კონცერტები მინახავს, ოღონდ შემდეგ უკვე თქვაც DVD-ზე ლაივში ბუნებრივი არ მინახავს, იმიტომ რომ მაგ დროს დაბადებულიც არ ვიყავი. თუმცა ესეთი მუსიკოსებისთვის ეს თქვა რაღაცა ეს უცნაურობა არ არის, იმიტომ რომ თაობები ეს თქვა მათ კონცერტებზე, როგორც წესი 10 წლიდან დაწყებული 60 წლის დამთავრებული ყველა ასაკის ადამიანი არის ხოლმე. ასე რომ ხო, ეს ასაკი აქ მგონი თავი განსაზღვრელი არ არის. როგორ მოხდა სრულიად ეს თქვა შემთხვევით მეგობარმა, უბრალოდ მომასმენა ამ ჯგუფის, ამ Deep Purple-ის ერთ-ერთი სიმღერა, რომელიც პრინციპში არის სიმღერა, სადაც სრულ დემონსტრებას ახდენს თავისი ვოკალური შესაძლებლობებისას იან გილანი და ამ სიმღერის შემდეგ Childin Time ბუნებრივია, ნუ ალბათ ეს არის საუკეთესო რაც კი მას ცხოვრებაში უმღერია და გაუკეთებია და არ მხოლოდ იან გილანს. Da, anu şemdeg uqve Shevchenki esa tkva Deep Purple-sa da upro metat ki printsipshi Ian Gillan-ze sorad imiton ro dgende rcheba uamravi adamiani gvaxsos, kho me 20 saukunis musikidan tkva vints martsla epokhebi sheknes da upro mishelovani tavis mishelobi da gavlen tvidre Ian Gillan-i, tumtsa ეს ხანდახან ხუმრობ ხოლმე რომ რაღაცა პატრიოტულად თუ შოვინისტურად მიყვარს, ანუ რაც არ უნდა მოხდეს მაინც არის ჩემი ფავორიტი. მე ძალიან გამიკვირდა, მე არ ვარ მისი დიდი მოყვარული, მაგრამ ჩემ ოჯახის ერთ-ერთი წევრი არის მისი დიდი მოყვარული და ძალიან გამიკვირდა რომ მე ხუთი ადგილი აქვს საუკეთესო ვოკალისტებს შორის, როკ ვოკალისტებს შორის. მე არ ვენდობ ის მას რომ გითხოთ ესეთ გამოკითხოს, იმიტომ რომ მინახავს არაერთ გამოკითხვა, სადაც მაგალითად სრულიად ეს თქვა რაღაც ქაოტური სიებია, მოკლედ რა გაურკვეველია ვინ ადგენს რა პრინციპით, რა კრიტერიუმებით, თუ ადგენთ თქვა ვოკალისტის როგორც ვიცი გავლენის მხრივ, მაგალითად ელვის პრესლი წესით პირველ ადგილზე უნდა იყოს აქ, იმიტომ რომ ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი ინფლუენსალ რასაც ვთქვი ვოკალისტი იყო, თუ ადგენთ მაგალითად ხმის დიაპაზონის და შესაძლებლობებით იან გილანი პირველი არის ამ კატეგორიით, იმიტომ რომ ეს თქო ამის გაზომვა პრინციპ შეგვიძლია, იმიტომ რომ ყველაზე ფართო დიაპაზონი და ყველაზე ძლიერი და ხმამაღალი ხმა ქონდა როკ მუსიკაში ყოველ შემთხვევაში. ასე რომ არც ვენდობი და არც კითხულობ ხოლმე ესეთ გამოკითხვებს, მაინც და მაინც მე ხო ვიცი ვინ არის ნომერ პირველი. იან გილანისთვისაც და თქვენ ახსენეთ ელვის პრესლი, რომელიც მისთვის მისი მოსმენა იყო ძალიან გადამწყვეტი, სწორედ მაშინ გადაწყვეტა რომ მიენებებინა სწავლისთვის თავი, თუმცა ეს რაღაც ისეთი საბჭოთა გამოთქმასებით ამიანებს სწავლას თავი, ბრუნ სხვა საქმეს მოკიდა ხელი. ხო, ალბათ ესეც იყო იან გილანის შემთხვევაში, ნამდვილად ელვის პრესლი იყო ყველაზე დიდი გავლენა მისთვის მუსიკალურად, ძველ ელვისის მოსმენის შემდეგ გადაწყვეტა რომ ის უნდა გამხდარიყო, ეს თქვა დაიწყო მოკლედ მოეკიდა მუსიკისთვის ხელი. მიანება სწავლასაც მიანება თავი, თუმცა იქამდე მუსიკალურ სკოლაში სწავლობდა, ეკლესიაში იყო თუ არ ცნები სოპრანო და ანუ საკმაოდ ისეთ ბექგრაუნდი ჰქონდა, ოჯახიც მუსიკალური ოჯახი იყო, მისი ბიძა იყო ჯაზ პიანისტი და ანუ საკმაოდ ისეთი მრავალფეროვანი მუსიკალური ბექგრაუნდი ჰქონდა. მიანება თავი და დაიწყო გახდა ვოკალისტი ჯგუფსა ეპიზოდ 6, რომელიც პრინციპში მაინორ ჯგუფი იყო, ანუ არაფერი განსაკუთრებული. დასაწყისისთვის კარგი ეტაპი აღმოჩა ეს ჯგუფი მისთვის, იმიტომ რომ სწორედ ეპიზოდ 6-ის ამ ჯგუფის ერთ-ერთ კონცერტზე შემთხვევით მოისმინა Deep Purple-ის კლავიშმა ჯონ ლორდმა იან გილანის ნამღერი
Da, îi picrăro, oh, es vigat argian, mă îngoni argii cineva, ce anici grupi, am își chemde că am partior de acest episod sexy, gata tramplinie, i-am gîlan istorie, s-a pliat rock muzică și. Tu mă te par plan de ro, am episod sexy am deci ro, am ravi moonshinersi, dar shadow i ro, ce copii, ide chavelins, delin bivri, ce copii cam mai tola, tu te par plan de ce ro, ho, clasicuri și amet când lobit mai în suco, i-am gîlan tenertat moi esrebienisini. Ho, i când ai copun ambrui, tu te anunț, nu mașin, ca o să-mi tragi bumi, ca să-mi tragi ani bis boluari, roțați, am muzică is bumiari, da, facturat, ho, la cuceaze, ho, la cuceaze, tito bendi, ho, da, se, ca trau, on, pipa prin se, ho, ratit, mis, ho, la pub, ho, la bar, stau, isi, gupi, ho, da, rămâne, bis, ucraudmen, ghivanic, da, da, budia, da, scot, gupi, da, gupi, tau, isi, tauri, ganac, hadi, bun, ambrui, o dipar, ce o să-ți mi-i da, da. Vascul și am adăugat la Deep Purple, strat. Și am avut la Gioan Tanertat, Gioan Glover, Lordy Blackmore, Pacey. Nu, SIO, și am adăugat la Roman Mat, da, e sara, ești tot ce am zis, trebuie, am asa în Boben, al cei jurnaliste, bi, în smușcal publicație și țara, am Boben, am SIO, și am adăugat la Roman Mat, ca în Sazgura, aici ne vada hard rocky. Ia, zime rocky, princip și șec, nu este ca în Sazgura. Este rocky, roar, ar să vedeți, rocky, atare, sclepsa de menus. Ho. Mimitoro, mari, muzica romel cecnes, tauis palma, adamiane, mag, sakutari, tauis garagat, sa zgoda bi clișe, biscan, ga tauis bulma, adamiane, mag. Mi-i dat, ghid, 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 Rock festival, lepsite, mai rog, coro, adamiani, ca și de amuros. În principiu, ho, samuția nebuie, e o perioadă, rodesați. Ai give Woodstock is perioadă, ho, asta se zahian, roțați, adamian nema, da, inahe, se ertmane, trial, rotim, taro, nu-i cam de racon, ho, soplios, orim soplios, mi-a uscat dat anulir, arăt masiuri, depresie, arăt catastrofe, vihte, bă, cu nebita în greu, legat, grebuli, da, principiu și ați dat, ho, Beatles, mai ai give, e ca muzica, au luat cu atho, tau și sirtul, Beatles, as cermagari, gupe, bit ca și șemdeg, magram, Beatles is Gaulena, da, Beatles a helimitor ceba, dremde, Robert Scola zice Gaulena, ești gup să pleci, mi-a dat, stai, da, am gupma, Beatles, zeu, apar cu pamșim troși, sam caros, de damica, spate de damica, sa nahon, sam caros, uite, te sragața, vița, se bob, stai, sragața, e o muzică, da, e sragața, e o tau spalia, adamien, da, e o adamien. Da, e să domine, pentru că se schaură pe nerea, se zucrav, ne, argan schaură de pe demen, te schaură pe sigur, albat tip part, se cegile, te schaură, te cupe, se schaură, argan schaură de pe demen, te schaură pe stile. Cum e privia, stai desco, m-a timp tavare pe liuci, gardai mi s-a luat tehnicura, te schaură, tu asta zici, ce s-a înșelat în muscul, se vin, amit moiges, s-a zis că de viscul, amit ce a fost, adamien, s-a urom, i sin, în gulț, pe lebi, tau iant muscul, așa, tau iant acmeșan, ues. Dres, magalitat, struliat comercializa buliari, tel muscal bui industria. Dres, tu gindaro, se armata buli musicosi, on milioni hrikida, milioni ragazau, treba un chat, ro, amas miahtia, amas miahtia, anuera. Da, în perioada și es gupe, ho, ragazau, titko, tauis, tauis, tava, dat, hrebu, dan, mati. Ca popularul bai, imtoro, nu e absolut, gulsvele, da, absolut, rat, și nagani sam, da, rat, modi, da, ima zherodne, da, ima sucraudne, esicom, tauri factori, sau dima și rom, am hela popularul bai, moi pe epoca și roțați, internet, iar eu, da, PR de marketing, i sașa, le vei vrea, trezi cu achel și arcondat, cu YouTube, arcondat, tipe, bi, stadione sau să ne nan, la trezi, cu pe vreo, să am rau i marketing, i sașa, le vei vrea, stadion, schiera, arena, sverga, o să ne nan, pe ruci cu pe ho. Cătălui, ce-i radio, mi-te se teresa impermeți o gamă și o păsundă, dar avut mă tășem, că mi-i se-l ca vaxe uța o bără Ian Ghilani și așa. Argamotovot, Cato Sagamoevi, radio imeță. Salut, veciuni, gădeți, mă gădeți, mi-i stumărea jurnalul liberalist, blogger, Gheorghe Kikonișul, veciuni, se abrupt Ian Ghilani și așa, promen, sarist, coini, ca o hunar, sigurul, Gheorghe. Ehla, ce-am adus, hucii, hăvăm? Ei, hoți că am odis să văd niște roți, cupi de parpli. Romelis, principiu și am muscal din dinero bidean, chiar da zogadat, am asta bici cupi. Titkmi să-i dăm ochi de blobișem de titkmi să arcuți ovi iar. Nu e chiar cu atât că i-am beriat, îmi mai este rock muzică, răsăt pezăcit. Ho. Israelis a tăiat viseplips. Ho, Israelis a tăiat viseplips. Acest cupi să cartolul și arcopiul ager. Sam tu chiară, dimi tot roțel să acum drumul comisie o acam de picat amazi adam mianepsta. Nu, principiu este că ce meotre concerti, ați tiparul concerti, meotre zaval. Mai am gândit mai întâi emoții văd când s-a putut buli, încă mai întâi el timp tot. Filișe da, mai întâi mai bine am cupi band manageri, anu sam idre, unda viară, ma tânărtat, odzăut, să ați da principiu și
გილოცავთ მესმის სამიზო მექნება. მესმის თქვენი, იმიტომ რომ მე მახსოვს 90-იან წლებში მისი ვიზიტი და მისი მოყვარულები როგორი ბედნიერები იყვნენ. მე თ უფრო საბჭოთა კავშირის პერიოდში ეს იყო რაღაცა საოცრება მისი ჩამოსვლა თბილისში. განხვევა იყო ფაქტიურად. კი, მნიშვნელობა არ ქონდა, მოგწონდა თუ არ მოგწონდა, იყავი მასე მისი ესეთი თავგადაკული მოყვარული თუ არა. Mainz ragatsa saotsari mavlena iqo. Mhm, ki bunebriva iqo, imtoro jer kidav es qo kinis pardis ikit qopi ragatsa avtonomiuri kulturu kulturuladas da qolam khri avtonomiuri skot imperia, kho tu rats qo sabchota kavshi da ფაქტურად ამ კონცერტით აი თბილისში არის ხომ თლიან საბჭოთა კავშირის ტურნე გააკეთანო და ეს ხო პირველი არისო იქამდე იურა ჰიპი იყო საბჭოთა კავშირში მაგრამ ეხლა გიანგიოვანი მასშტაბებით გაცლებით დიდი არტისტი იყო ანუ გაჭრა ეს ერთგვარად რაღაც კულტურულად რკინის ფარდა ეს შეიძლება იყოს გაჭრა და თქვენ მე რამდენადაც ესე კარგად არკვევით მის ავანჩავანში მე როგორც ნახე ინფორმაციები მისი ხმის დიაპაზონი არ შეცვლილა და დღემდე შენარჩუნებულია როგორიც იყო ეს რეალობა შეესაბამება თუ ლეგენდებია იცით რა არის ანუ თუ ლაპარაკოთ ხმის დიაპაზონზე ანუ თქო რა ნოტების აღება შეუძლია ამ ხრივ ვიცი რომ ძალიან მცირე რეგრესია აქვს ნუ ეხა იმიტომ რომ 70 წლის ხდება თითქმის არ არის ბუნებრივია იანგიოვანი დღევანდელი იანგიოვანი არ არის ის რაც ჩვენ გვახსოვს 70-იანებიდან 80-იანებიდან და თუნდაც 90-იანებიდან ეხლა ნუ ხმა არის ხო ინსტრუმენტი ხო არ არის ბუნებრივი ინსტრუმენტია პრინციპში ხმა ასე მასაკთან ერთად იკლო თქვა ხმის ტემპრის სიძლიერემაც ძალიან ბევრი ამ იკლო მაგრამ გადააწყო სიმღერები ისე რომ სწორედ 4 ჯერ ვიყავ მათ კონცერტზე ხო და არც ოდეს ეს არ გამჩენია რომ რაღაც დანაკლის განსა იმიტომ რომ ამ სიმღერებს ეხლა ასრულებს ისე სწორედ როგორც მის დიაპაზონში ამჟამინდელ დიაპაზონში ჯდება. არის თქვა სიმღერა Child in Time, რომელიც ბოლოს 2002 წელს სიმღერა და ძალიან მაგრად იმღერა. ისევ მე პარა ისე როგორც 70-იან შეხედა, მაგრამ 2002 წელსაც ძალიან მაგრად იმღერა. თუმცა შემდეგ თქვა რომ ამ სიმღერას მე აღარასოდეს აღარ შევასრულებ ლაივზე, იმიტომ რომ ეს ჩემთვის რაღაცა ოლიმპიური სირთულის სიმღერა არის უკვე. ანუ მიხვდა რომ ეს სიმღერა აღარ უნდა დაანჩას პრინციპში. კი, აქ ისეთ ნოტებს იღებს, რომელიც მართლაც ეს არის ნოტები მე მგონი რომ როგორც ძალიან ცოტას თუ ექნება აღებული პრინციპში, ანუ სოპრანო არის პრინციპში, ანუ რა. აქ ჩეულებრივი მოკვდავი ამას ვერ მოახერხებს. თუ განსაკუთრებული ხმა არ აქვს კი. ის იყო ის ასრულებდა ის ქრისტეს სუპერვარსკლავში მთავარ პარტიას და არსებას პირველი აუდიო ჩანაწერიც და ეს აღიარებულია როგორც ერთ-ერთი საუკეთესო მომღერალი ეს უკვე აღნიშნეთ და ნუ შეუდარებელი მის შესრულებული ეს არის ეს პარტიაც სუპერსტარი იყო მე მგონი ყველაზე შესანიშნავი მსკალური ნაწარმოები სადაც კი იანგიოვანს მიუღია მონაწილეობა კი არ და მე ვთქვი რომ მე 20 საუკუნის ერთ-ერთი საუკეთესო მუსიკალური ნაწარმოებია ზოგადად იესო ქრისტეს სუპერვარსკვლავი და ნუ ძალიან გული მწყდება რომ ფილმში მონაწილეობაზე უარი განაცხადა იმიტომ რომ ის დიფარფლ ტურნეზე იყო და გამოდიოდა რომ თელი ტურნე უნდა ჩაეშალათ ამის გამო საკმაოდ კოლეგიალური განაბიჯი იყო მის მხრიდან კი თუმცა ყოველთვის ძალიან ისე უყურებდა რა ანუ იანგიოვანი ერთ-ერთი მიზეზი რის გამოც ეს მუსიკოსი კაკას მიყვარს არა მხოლოდ როგორც ვოკალისტი თქვა და მუსიკოსი არამედ როგორც თვითონ ადამიანი იყო ის რომ ხა იცოდა ხო რომ ამ ფილმში მონაწილეობა მისთვის იქნებოდა მომენტალური გასთარების ტოლფასი რა მაგრამ ზუსტად ეს კომენტარი გააკეთა რომ მე არ ვარ მსახიობი მე ვარ მომღერალი და სადაც ღერი ეს არის დიფარფლი ასე რომ დარჩა დიფარფლი და უარი თქვა ფილმში მონაწილეობაზე ანუ ყოველთვის მისი ორიენტირი იყო ჯგუფი და მისი მსმენელი და არა თქვა რაღაცა ის სელებრიტული რაღაცა არტისტული და ისეთი საქმიანობები აი ლუჩიანო პავაროტი თქვა ერთხელ იანგიოვანზე და მე მგონია რომ ეს ფრაზა საუკეთესოდ აღწერს იმას თუ ვინ და როგორი ტიპი არის იანგიოვანი რა რომ როდესაც პიოდ იანი ნახე და მოვსმინეო ჯერ ვფიქრე რომ ეს ხო არანორმალურია ანუ გიჟა ჩავთვალეო და დავფიქრდიო რომ გენიოსი იყო და ბოლოს მივხვდი რომ გენიოსი იყო ნამდვილად რა ანუ ისეთი ადამიანია რომ ესე იგი ან გიჟიც არის და გენიოსიც არის რაღაც არასტანდარტული გაგებით მაგარი ტიპი ანუ რა იმიტომ რომ უამრავი არაერთი შანსი აქვს არათუ ხელიდან გაშვებული არამედ პრინციპულად აქვს შანსებზე უარი ან უარი აქვს ნათქვამი შანსებზე რომ ყოფილიყო თქვა უფრო პოპულარული გაიყიდა უფრო მეტი ალბომი ჰქონდა უფრო მეტი თანხა უბრალოდ პრინციპული ადამიანია სანთან ჰქონდა 3 წელს წინ ინტერვიუ ბრიტანულ გამოცემასთან სადაც ეკითხება ჟურნალისტი რომ რა სურჩევდითო თანამედროვე მუსიკოსებს რომ რა უნდა ქნანო რომ თქვენსავით როკსტარები გახდნენო და უპასუხა რომ მე არ ვარ როკსტარი, ნამ მიხვდი ისა რომ არის რეალურად.
Are istorie, are superstarie, martlet. Ho. Da, utcharam, modi muzicose, ma saertot jobi ar vari pikroni mazero gakhne Varshkovi, arts mi ora Varshkovi, mi ora belod muzicosi. Anu, sore da es iqo, ramats kakraz es misi muzika da mis shemokhneba aktsia eset populyarula chemi ert, eset damokidebuleba, ram ubralo daketeb sakmes rats uqvars da ik 11 ragatsa zizil pipiloebi ar sjirdeba am tavis sakmis gasabukeblat da shesamkobat, anu ra. Da, paraleli ro gavalo chvens realobastan, tkven vdzanebdit kidets rom zalyan atsnen titon musikosebi tavisi tskhovrebis stilit imas rasats mgherian da albat erti sva tsnobili simgheris ar iqos zalyan bevri saprotestis momghe saprotesto momgheralia da zalyan chota saprotesto simghera. Itse ese tsalsakhad ver vtqit amas ambevri tkvat jgupi tanamedrove jgupebda romlis me zalyan uqvas da usme tkvat ari an romlebmats საკუთარი სწორედ რაღაც ცხოვრების სტილზე მოარგეს ეს მუსიკა და მათ მუსიკას სწორედ გამოხატავს საკუთარი ცხოვრების სტილს, ანუ თუმცა მე ამბობ იმას, რომ ტენდენცია უბრალოდ ეხა რა ვთქვა, ნებისმიერი რაღაც ნებისმიერი არა, მაგრამ შეიძლება რაღაც საშუალო ნიჭის კონი ადამიანი აიღო და ეს ყველაფერი ისე შეფუთო, რომ გახადოს თარი, მაგრამ ნუ ალბათ არ ვიცი ხო რამდენხანს გაკაჩავენ ესეთი თარები. 70 წლის ასაკში რო იქნებენ ისინი, ვინმე ახალგაზრდა კაცი ალბათ არ მივა გადაცემაში მათზე სასაუბროდ. თუ 70 წლის ასაკამდე ესენი ესეთი შემართებით დღევანდელი ჯგუფები ესეთი შემართებით გაკჭავენ, აუცილებლად მილიონი, იმიტომ რომ არა, მე სწორედ ის მიგულისხმე, რომ ალბათ თუ კი მხოლოდ მარკეტინგის 4% ეყრება მათი წარმატება. კი, მაშინ თუ ამას გულისხმობთ, გათახოვეთ მაგაში. თქვენი საყვარელი ჯგუფები და მაინტერესებს თანამედროვე ჯგუფებს შორის, ანუ როგორ ვის წყალობთ? თანამედროვე ჯგუფებში ძალიან ბევრი ჯგუფი მომწონს, თქვათ, და უსმენ ისეთ პოპულარული და ეხლა უკვე პაპსა ჯგუფებიდან, მაგრამ პრინციპში 2000-იანების შემდეგ ყველაზე მეტად ვიზეთ შევჯექი, აი 2000-იანების შემდგომ არტისტებზე ვამბობ, ეს არის Get Cape, VR Cape Fire, რომელიც არის საკმაოდ უცნობი მუსიკოს შემსრულებელი ბრიტანელი. პრინციპში მისი მთელი მუსიკის კონცეფცია არის ის, რომ აკუსტიკურ გიტარაზე უკრავს და მღერის რაღაც სიმღერას, მაგრამ იმდენად სწორედ მისი მუსიკაც იმდენად გულწრფელია და იმდენად რასაც მღერის ზუსტად დაწუნებულია, რომ არ მეთამაშება მე როგორც მსმენელს, რომ ესე იგი რამდენი ჯგუფი მომისმენია 2000-იანებიდან დღემდე აღარ მახსოვს, მაგრამ ეს არის არტისტი, რომელიც ყველაზე ისე გულთან ახლოს მივიტანე და ჩამებეჭდა ეს თქვათ გონებაში. ჩვენ რო გზესაუბრეთ, რომელიც ათავისუფლებს როკ ფესტივალებს უცხოურს, თუმცა კოუჩელა იყო ცოტა ხნის წინ, რო უყურებ, ხდები რა ბედნიერები ბერენ ეს ადამიანები და რამდენი ენერგია და კარგი ენერგია გამოდის მათგან. კი, მე ან რამდენიმე თვის წინ ბლოგიც დავწერი ამ თემაზე, რომ საქართველოში როკ ფესტივალი როგორც ეგეთი შარშანდელი თქვათ იყო, ხო, დედა იყო ჰედლაინერი, იქამდეც იყო ოფენიარი, მაგრამ ესეთი მართლა ესეთი ანუ საერთაშორისო მასშტაბის რასაც ქვია მართლა მაგარი ბენდიც იქ ყოველ შემთხვევაში აქამდე არ ჩატარებულა საქართველოში და აი აქ რომ მილიონ ადამიანები და ამ ყოველფერს რომ ნახავენ რა მუსიკა რა ხდება, თვითონაც ხო განიცდიან ამ ყოველფერს, რომ დაიწყება კონცერტი და ფეხის თითები და რომ იგზავნენ ამ ადრენალინს, ხო, აი შემდეგ აბსოლუტურად ოთახები სლოგანს, რომ მუსიკა მართლა ათავისუფლებს და რომ ვუყურებ ხოლმე უცხოურ ფესტივალებს, ვსაუბრობ ფიქრობ, რომ ეს ხო იმათვის არის რაღაცა ყოველდღიური რაღაც ვიკენდის გასართობი ნაწილია ფაქტობრივად, იმიტომ რომ მილიონი ფესტივალი ტარდება, ხო, კიდეც ევროპაში, ამერიკაში უამრავი ესეთი დიდი ფესტივალი ტარდება ესე ჯგუფებით. მაგრამ ჩვენთან ეს არის მოვლენა, იმიტომ რომ იქამდე არაფერი ესეთი არ ჩატარებულა და ეხლა კეთდება. და ამ უცხოურ ფესტივალებს ვუყურებ ხოლმე, ამას ფიქრობ, მეთქი რა ბედნიერები არიან და ხვდები რატომაც არიან ისინი, ანუ უფრო ბედნიერად რატომ ცხოვრობენ, უფრო წინ წასული ქვეყანა რატო არის, იმიტომ რომ ყოველ ესე ხშირად რო ახდენ შენ თავის განმუხტვას და ბედნიერებით დამუხტვას აი მუსიკით, ბუნებრივია რომ სხვანაირად იცხოვრებს, ცხოვრების სტილი შეიძლება აღარ იქნება იმდენი აგრესია, რაღაცა ბოღმა, არ ვიცი, მართლა ათავისუფლებს ამისგან. და აზრების გამოთქმა შეიძლება ალბათ ბოლოში დედის გინების და ყოლების გარეშე. ბუნებრივია, დიდი იმედი მაქვს რომ აქამდეც, იმიტომ რომ ხა მუსიკა არის, ანუ კულტურა არის, რაც ადამიანის საზოგადოებას გამოძრავებს, ხო, ზოგადად ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი. მუსიკა ამ კულტურაში არის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი ფაქტორი, თუნდაც იმიტომ, რომ ყველაზე მეტი ადამიანი არის მუსიკის მოყვარული, თქო, შეიძლება მხატვრობა ნაკლებ ადამიანს უყვარდეს, თქო, და ფერწერა კიდევ უფრო ნაკლებს, ხო, მაგრამ მუსიკა თითქმის ყველას უყვარს და როცა ეს კულტურა, ეს თქო, ამოიქაჩება საქართველოს ადამიანის მუსიკის არ მხოლოდ კომპიუტერში მოსმენას, ანუ ლაივში მუსიკის მოსმენას შეეჩოვიან, აუცილებლად მოახდენენ აი საკუთარ თავის დაცლას და ავსებას რაღაც ბედნიერების ემოციებისგან. და აი თქვენ მართალი ბძანეთ, იმიტომ რომ ფერწერას მე სხვა რაღაც არის იქ, ეს ძალიან საინტერესო და
Mătele mi-a fost mâncat, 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 mi-a fost Fiindcă este rock festival, imedia martor arată talent, carg zurebs ca moizos. Ha, imedia. Tan, tbilisi opinia, ha, magalte, cu tine s-a stat, de bais, rock festival, s-a dat arcul, tu imitor, în principiu, și chestia de stil, ugh, gupia, de dipapia, zgamat. Nu s-a băisit, rock, stan, mă duc, indi, ugh, gupia. Anu, am festival, plus, este și el, bet, ca să mi-i se gare, zahan, rau, peronia, muscalura, tanu, care e. Hip-hop artisticari, electronuli, artisticari, rock, artisticari, anu, s-a control. Peronia da. Ești zgres, Adamien, mă uitam ce s-a întâmplat, muski schoada schoa, mhare, zeziaron. Am is minus, este adelti, rați ikneba, da, zalian, din surul maxim, este armuchtes. Mă gândesc, rați mohta, șașan, dedet, zerom, sam, dedet, gama, uite, da, cina, da, be fixi, botlevis, srolit, ca, de simtoro, da, be fixi, ca, schoajan, nismul scos, ca, da, ola, ico, dedet, asmo, sa smete. Harim, dar, o, ica, Adamien, vinți, da, este zicneba, rumete, se bat, ipalus, nu se dihneba, musuli, didi, surul maxim, cultura. Ei, cotram, juhnero, x, hajanis, muzica, se rămâne, s-a sevit gasena, s-a sevit ucrausca, ar muzica asta e, s-a sevit hinagani culturat, gamučte, s-a cram. Tipar, plus clasic, ori ce matkim pe vaccin, s-a sevit lebele, gurdi a vorut, albat fim conflict, rămâne, s-a sevit Young Ivan, s-a da, Black Marshals. Ho, Young Ivan, i-a rich Black Moriari, albat, s-a sevit rock muzica, s-a sevit, eseti, ger duet, tu s-a hitroi, când așa, de pereche, da, pe problemă, care văd dixeod, pentru că ți-am cauțat le bulico, e cu atât, nu-i da magatni, ghila, inda blackmori, cu atât, ți-am beriesit, ho, magatni, două zborni, da, aiomi, amara, taliu, ți-am vorba, ți-am vorba, tit, când mi-i scolala, mi-i se da pe problemă, care e mațele, mi-i scolala, și mori, și mori, și Osborne da, eu mi-ți chișeri, ne rămâne, mi-ți etmet, asta m-ar fi și uciot, ne da, nu, veritan, ne etmet, tot că e tot un smart town. Dar ai absolut tot ramis dar spune lui Oro, ar să o dezarmohte, ba, ești Black Mori, sta ghiva, nici am tot și mi-o hodi mi s-arom. Richie Black Mori, o gitarist, i-o mama tatăl ar hippie, e smoke conservator, e hippie, amelit, i-o problem, s-o pleci, hvela za cnobili, gitarist hippie, sa e total genial, gitarist, e hamazoria ziararis. Da, am asobași, eseti tuli, eseti magari, eseti magari gitariști, am hrănit muzica, am hrănit cu droba dată, ești cuat. Magram nu, rogor tuiton am buben, da, ori eta schrașot, ghion tam, ceau țări, este am bulșin interviu, mașin kit hema, zem, metki tam ori schrașot, am rodesme, Richie Blackmore, da, vrundes, cupși. Da, mi-a hrănit, ce am guaux, este tipi adul mizezi, am zis gamut, vedea ne muzica, da, schoa interesat, scoiți, vei ca dau dept, da, am zis gamut, oret, ar muhteba, ar se odes, ce ni, și regeba. Zalian s-a întâmplat ce mi-a zis, doar am... Ce lor de mama, mă clavi și stima, tu care ești călăm, rețet s-a tăscat să amătă țame țel, schilani, sau i-a jgupidan. Da, mi s-a spus, hau, alisim o iguanes. Cere șochi, o să-ți fac alisim, albat arzat, jgupi arga ușa, dar mai nu ți-au i-a hau. Nu mă simt ca lor de mama, mesi, o lăză de disirt scoli rock and roll istoria și orom, i se mohta ce nici, în clasul și mergă, da, și la rom, arzi gwitsti amis. Și reteba, vidri atas clasă, cum zău, tlam de roțel, și am de gucă să abed nirot gaier tiende. Dar nu am de mețel, dar ce se dați chesta, da, și alea. Că este un ertert interviu și recurs la Hex Armstrong, Blackmore Utsnaura de Mene Dicta, zorite se exitles interviu de Naris, Blackmore Utsnaura de Mene Dicta, da, im dres roțea man turnestră și cupidatovat, it că scorbule pe caipan, da, da, zem gamonat. Ha, mes, înțeleg, Blackmore ze, hola, tipar, hola, ce ai uitat, te bară, iscau urtune si pirone, bă, sam mușau, ta sa urtier, tu bă, zogada. Dar iscau un zambel, probleme su cum ne-a jgups. Mă gândesc, asta s-a scos, hola, sam mețels, roțat, japonul urtune, conda, tagi gmilda, asia, ta sam de bileti, ugo, tel japonul urtune, ze, ugo, dacă idul ligo, urtune, stați, că mi-ți ține, atras, gada, scuita, ram, asul ligo, jgupidan. Anu, ești hot, pactivat, ramis catastrofistul pasi, hoci grup s-a venit, muastres, hoa gitaristi s-a colat, da, gagzel, hoci unde ești unde. Am zis cam, zam, pevri, hoa, hoa muscos, suistanț, rămas să schimb Black Mortal, nu știu, am văzut, s-a rivut tunesi Adamiani, am văzut, s-a rivut Bogma Adamiani, s-a șinel complexe bit, ramat, s-a bulogeam și kinagam și aici, da, diparplis, care era, s-a bednierot.
დროებით ყავდა ჯო სატლიანი, შემდეგ სტივ მორსი მოვიდა, ის გიტარისტი, რომელიც დღეს კიდევ ივნისში რომელთან ერთად ჩამოვიდნენ, სხვა შეესაბამისად ეს გიტარისტი, რომელიც უფრო დიდი ხანია ას დიპ პარპში უკრავს, ვიდრე რიჩი ბლეკმორი. ასე რომ. და თვითონ დიპ პარპლიდან წასვლის შემდგომ საინტერესო იყო, რომ მოტოციკლეტების ბიზნეს მიხო ხელი ანგელანმა. შემდეგ თვითონ ციხსებს რაღაც სანცარული გადაწყვეტილება იყო მისი მხრიდან, იმიტომ რომ მოტოციკლეტების ბიზნესი ჰქონდა, შემდეგ სასტუმრო გახსნა, ორივე ბიზნესი ჩავარდა, ჩავფლავდა, მივხვდიო რომ ბიზნესი ჩემი საქმე არ იყო და უკვე ლონდონის როიალ ალბერტ ჰოლში როჯერ გლოვერმა გააკეთეს მიუზიკლი Butterfly Ball. და ამ მიუზიკში სხვა როინ ჯეიმს დიო იყო ერთ-ერთ პარტიაში ვოკალისტად, მაგრამ დიო ვერ ახერხებდა და გივანი მიიწვია სამღერად. როდესაც გამოვიდა გივანი სცენაზე 15 წუთიანი თუ 10 წუთიანი ფეხზე ადგომით ტაში შეეგება პუბლიკა. და ნუ თვითონ იანი ამბობს, რომ ეს ხო წუთი, როცა გადავწყვიტე, რომ მუსიკა იყო ერთადერთი საქმე, რომელიც კეთებაც მე შემეძლო და ამის შემდეგ უკვე დაბრუნდა ისე მუსიკალურ სფეროში. და მან ჩამოაყალიბა იან გივან ბენდი, თუმცა ძალიან მალე დაიშალა. იან გივან ბენდი მალევე დაიშალა, იმიტომ რომ საკმაოდ საინტერესო ბენდი იყო მუსიკალურად, იმიტომ რომ როკისა და ჯაზის ფიუჟენი იყო. და პრინციპში ექსპერიმენტი იყო იმ დროს, იმიტომ რომ ესეთ მუსიკას თითქმის არავინ არ აკეთებდა, მაგრამ კომერციულად აღმოჩნდა ფეილი, ანუ ახალი მუსიკა იყო და გიოე სულ ამბობს ამას, მე ვიცი როგორ დავწერე მუსიკა, მაგრამ მე არასოდეს ვიცოდი როგორ უნდა გამეყიდა ეს მუსიკა. ან თუ შესაბამისი მაგარი ლეიბლი არ შეხვდებოდა, უბრალოდ კომერციულად ვარდებოდნენ რა. სამცხეში დაიშალა ეს ჯგუფი, მაგრამ შემდეგ იან გიან ბენდი გადაკეთდა გილანად და უკვე გააკეთა უფრო ჰევი მეტალისკენ, აიღო ეს თქვა მიმართულება და საკმაოდ კომერციულად ძალიან ევროპაში ყოველ შემთხვევაში 80-იანის ბოლოს ეს იყო ერთ-ერთი ნომერ პირველი ჯგუფი. კეთილი, ჩვენ მუსიკას დავუთმობთ ახლა რადიო მედის ეთერში, შემდგომ საინფორმაციო გამოშვება გელით ამინდის პროგნოზი და მე ესევ დავბრუნდებით იან გილანზე სასაუბროდ. ორშაბათ საღამოს გამოჩენილი ადამიანების გამოჩეული ცხოვრების უცნობი პასაჟები. არ გამოტოვოთ კატოს ინტელექტუალური საღამოები 11:15 წუთზე. გელდება ჩვენი გადაცემა, გადაცემის სტუმარია ჟურნალ ლიბერალის ბლოგერი გიორგი კიკონიშვილი. ჩვენ საუბრობთ იან გილანის შესახებ, რომელიც არის გიორგის ფავორიტი მუსიკოსი. მე შეიძლება კიდევ ძალიან ბევრი რამის მოყოლა შეგიძლიათ თქვენ და მოდით გადავდეთ იმ ნაწილზე, როცა ეს Black Sabbath-ში მოხდა, ძალიან ცოტა ხანს დაგმოანა, თუმცა ძალიან ნაყოფიერად, მაგრამ ყველას უკვირდა, როცა მასზე შეაჩერა Black Sabbath მარჩევანი. ხო, იან გილანის ეს თქვა ყოფნა, ეს დაახლოებით ერთ წელი იყო Black Sabbath-ის ვოკალისტი, იყო როგორც თვითონ ამბობს, ეს ხო ყველაზე დიდი ფართი მის ცხოვრებაში, ყველაზე ხანგრძლივი ფართი მის ცხოვრებაში. იმიტომ რომ ეხლა დიპ პარპლი და Black Sabbath-ი ჟანრობრივად კი არა და ერთ დროს იყვნენ და სადღაც ერთადგე მუსიკას აკეთებდნენ, მაგრამ Black Sabbath-ი იყო უფრო მეტალ ჯგუფი, რომელიც მაგალითად ტექსტებითაც, ვიზუალური იმიჯითაც, ჰორორ ფილმების ეს ვთქვათ იმიჯი გადმოიტანეს და მოსწონეთ ეს ყველაფერი. დიპ პარპლი იყო უფრო სხვა ჯგუფი, რომელიც ვთქვათ მუსიკალურად რაღაც ორგანი და სხვადასხვა რაღაცები ჰქონდათ, უფრო ესეთი კლასიკური მუსიკის გავლენა ჰქონდა ძალიან დიდი და გიანი იყო თან ეს თქვათ იუმორიანი, ესე თქვათ, არც როგორ თქვა, ესე ფხიარული, თუ არა ცუდი გაგები, თანც არა ტიპი, ან საცენო იმის გულისხმობ და ისედაც. ანუ და ხა Black Sabbath იყო უფრო ესეთი ძიმე, რაღაც დაარკბნელი, რაღაც ესეთ მუსიკას აკეთებდა, ხო? და შესაბამისად გილანი რომ აიყვანეს ვოკალისტად, თვითონ ყვება რომ ერთადერთი მახსოვსო რომ ერთად კლუბში თუ ბარში შემთხვევით შეხვდა ტონი აიომის, რომელიც მას Black Sabbath-ის გიტარისტი იყო, მასაც დაიხვაც. და აიომი იყო მთვრალიო და მეც მაგარი მთვრალი ვიყავიო და მითხავ რომ უიო ვოკალისტიო გაუშვით ეხავ და შეხوار გინდაო რომ ჩვენი ვოკალისტი იყო და მე რაღაც ამაზე ავხმარდით რაღაც ამ დავლით დავთვლით და მეორე დილით ამერიკა ჩემო მენეჯერმა და აღმოჩენო კონტრაქტზე ქონდა ხელი მოცემული ვიყავ Black Sabbath-ის ვოკალისტი, ანუ ფაქტობრივად გასაბრელებს არ ქონდა სადმე დიოდა. ეხლა როგორც ვოკალისტი ბუნებრივია მე სასახავში რომ ესეთი მაგარი ვოკალისტი Black Sabbath-ს არ ყოლია, თუმცა მუსიკალურად ცოტა ამოვარდნილი იყო. იგივე ტექსტები თქვათ, რასაც წერდნენ, აი რაც ამ დროინდელ ალბომში ხო რაღაც უფრო ესეთი იუმორისტული ტექსტებია, უფრო რაღაც გადაობა რაღაცეებზე. და თვითონ სასცენო იმიჯიც სრულებით სხვა იყო, რა თქმა უნდა Black Sabbath-ის ფანებიც ამას ამბობენ რომ ეს იყო შეუფერებელი იმიჯის გამო და თვითონ Black Sabbath-ის მუსიკის გამო. თუმცა მე მაგალითად რაც მოვისმინე ლაივები Black Sabbath-ში რაც მან გააკეთა, მე არ ვიცი, ნუ ერთი მონაკვეთი ახლა ამაზე ლაპარაკი აზიარებ, იმიტომ ხოლმე გავახმოვანებ,
nu ertet live-ze, magan anu Ghionna iseti ragatsebi gaaketa. Khmit, ubravd ro mem khatskhot gonia ro artset vokalis rock musikashi live-ze iseti ragats ar uknia. Nu ik tavisi falchetoebit, singerit chesulebit, qolopit ragats aotsebe. Magram nu musikalorat ori svada sva is kho, kho. Tumtsa didebuli tsveuleba gamasvliet. Kho, kho rogots no qolaze khangzlivi tsveuleba miskhorebashi. Gaerto es tkot erti tser. Ce-am luat de șase ape până visa brutauțului, bătrâne, ca nu, cu irocurți mi-am băut de teter, nimic m-am anat, leptit, teser, suhar, se ți-a interesat, evrei, am jucupis. John Lord, în principiu, și John Lord, tipar plus scola, evrei, agriar, și am jucupis Natlia. Într-un moment, am jucupis Damas, da, muzicalul, am jucupis Tavariș, Tamagonebeli. Esico Albat, Ertreti, Holaze, Șesanișnavi, muzicalul, și Sartot, ca nu ce văd instrumente, sau inscriu rock muzica scolia. Da, nu, clavișii, organi, amundis organi, da, se vise clasi organi, șeitana, adamienma, asta e clasicul muzica, șeitana, rock muzica. Ați scăzut să-mi dați hrațele, ceațele, spirioli, live-i, rodesoți, am golisat concertul, rați tațera, John Lord, mai sari clasicul muzica, lui Nazarmebi, subte clasicul muzica, Nazarmebi, rămâne să-mi dați hrați și London și Royal Albert Hall și London Orchestra, este aceea sules. Tunca mereu prom zimera cu ismi martuleba, i-a simțit rog, armoi, ce n-ar fi stat în așa, mă magam. Teli, periodic, canal, bași, drende, mi-uhede, mi-uhede, John Lord, sunt ca o ceașă, în garda, i-a dat, ati celio, cu departamentul de agari, cu ahali, clau, și mi-uhede, ca o tot, donei, romelți, ase, și s-a nișna virtuozia, da, mă greșesc, am slăbeli. Gazdeus, ai John Lord, i-a scos, suli, sulari, imi-uhede, ai clasicuri, muzici, cyclesi, organis, tahamondis, organis. Soundi, rat șeitana, am jucat și eu, în principiu, John Lord, Adamian, romanul, tipar, sunt sa tauis identoba. Hard rock și Zamberi, jucupi, Zamberi, jucupi, ari, sa cum argi jucupi, ho, tipar, scol, sa am jucupi, biscan, gamu, arce, da, sunt mat condat organi. Esco, am jucupi, spirali, dam tauri identoba. Esco, tra, identoba, tu, am ahasiet, veli, nișani. Tete ne-am jucupi, zgare, și am dat, ar mugit, gimnet, cu un dragori, că ne putem, rog, muzica. Cartem să zicem pe vrida mi te-a cald pe buda. Ikne buda schwaneri, dați mă bolu, ikne buda asele zalien cargi, gamoște buda schwa, șelva upromagari, gupe bici gamosul, magam. Am nesha isetim kithauba, da, hoi, trai, ikne buda roman opilico Beatles, iar ikne buda Beatles, ikne buda schwa, gupe șelva, schwa muzicalului, teme beat, magam, asele tauțul șeitan, hoi, rodiscați smo hte buda. Magam rat schwa, cu se ha dreon delegata sa hedidan, chuen ho, ara istura, ikne buda med rat schwa, cu se ha istram. Eșarit grupi omenat gansazgua, principiul și rândul de copilico, răs varcnut dimerox. Nu concretul alt hard rock zemox, dar am xol hard rock zemox. Nu vreau imi tara. Şem de gitară uscat, otchnat zemox, otchnat zătii ane bistău bici. Nirvana, ramel grand sucrau da sărit. Tot xoaj grupi an sărit, tot muzicalat. Xoa mîm dinare bai xo. Queeni magal ramel propopis elemente bicișeit ane daragat. Xoan zâmbur iesit grupi ramel bici. Radical gans xoaj bulj grupi biarian, bulj iesit tipar bicișeind. Așa că le-am Deep Purple, Led Zeppelin, da, Black Sabbath, records, Power, Galena, Smatse. Anu, amatka, naigres, ragața, elemente, viș, da, umat, este auzit, așa că le-am ali, genre, vie, se tot, ca, ari, principiul, și, ha, Marto, Istrom, Smoke on the Water, se stripi, ho, den, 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 es ari, singura, romansat, absolut, rot, ho, la gitarist, ni gamuna, că se zgarși, am singura, ticlops, gitarist, da, curas. Acțiunile literare, acțiunile literare, magazinele, acțiunile și mă cumedevit, rocuri adamine, se rămâne, o să se țiu, kit, ho, magram. Felin s-a interesat, genialuri adamine, scute, bim. Da, gengrevo, o la stereotipe, biratski, varsculo, e gaus, absolut. Mi-ar fi rogorit, ne vom da magal, te ce mișe, hoda Madonna, asta, Madonna, spanirovi, hoda, sunt nebulioar, sa acum, deci, am rezit, am staris, varsculo, e pozdan, agam, uite, da, magam. Văzut, orieta s-a hrațel și horos, șeuhti, Iangilan, Stambul și am sacat tot la ce au dit, panebis, orici cupi, ori autobus, sau se dipabis concerte, dar nu ghilam, dar tot am luat ce au diodit, dar am dat half mediodit, ce cu ta carton smenele, scot, concertam de samisat, dar de a hlăbit.
Arts mkonda molodini ro ik Ian Gilani ragatsa pozioebas daguiqebda da ik datsvit gamovidoda da ar migushebda ragats, magram ai rats vlakhe matsla qolgan molodins gadaqerba, imtaro senis cin anu arenaze satsqo konsertis jer da qarebi ari qo gaxsinano sva khalki ari qo shemosuli, senis cin iqo shekhodra da chovelobrio tavisoltan da ese backstage zonseb gamovaqe movida da khov nakhvari saati gaguiqerda anu ra absolutot qolas vis autografi undo da vis foto undo da vis kitkva konda anu ai martă când a susținut sabatul, dar ați tăiat cuara, vom își romeiar varaslo, nu ar muzicosi. Dar susținut, deși chiar am xute, chiar xute, te spui muzicos, ră, arg muzicos, este cuat. Muragac arg smagam, arena este cuat. Iangi la pironul bazul apară, că este tikt, dar chiar xute într-o pironul da arvit snob, cu anu bune primi amara. Ei, sabatul, dar ați dam ce am mici, ce mă cu David, am mici interobidan, dam, ești ce xute, dar nari, ești om, ești aria, dar mi Ubral du cuasti sa cum iasa sa arketeps, cu algoritmi, zedmeti gabuke bista, este tot pak azuhobis care ești. Isa arista o gada cu lipani, da mă guaruli, puhe gburti sedem, harsu, jurs, gurci, meseti clubi, aris, Queens Park Rangers, da, tu când am de ender, ca uite pe gburci, mi-e italian sudat. Verts mi-e dau cu ochni pe gburti, si guaruli, mai da mai înscrie, pe gburti paniari, ahal gazdo, vaș, cu tine, tamașa, nu-i home, concerti, si pe gburti, ca ce-i sa nu guardați. Am metit principiul da, am un video, video masala și șans, salia și riat, dom, veritam, da, ce s-o melți, smenele, ușlist, cu atic, ca ți-o tu n-au bounda, zogi, cu iris, un rock concert, ia, hoi, hascam, zogi, rigide, hoi, cum arat. Da, salia și riat, da, ce s-o dan, ușeșat, excelent, smenele, ghioni, orientări, o cu care smenele. Da, alt concert, zem, agaltat, microfonis, grzelit, ari, ciao, traus, da, ce s-o istui, simțat, ce s-o istui, ca e cerebina. Când oriata se excel da, jarime sa se omitora, sendan da i harata, tașcam urt, da, ce s-o romelic, pansa ca au dat tu, ești cu bebu da tragat. Da, oriata se huca, sunt acat, zahan, magari ca drebia, ai arelti, arelt concert, zemina, ha, su pan jahteba, sena zeda, uce gamor deba, da, ce tu arți să fii Excel Rose, tu stai dar mai sus, magazin, pan jahta, cena zeu, ce-a făcut abuda vocalist. Da, vocalist, da, ai trei, da, cena cena zeu, anum, trebuie, nu, hai, mantau și usat, hobis, mizit, mara, rahat sa și neleva mohta, hoda, ori, ta se excel sarim. Ahlut ar suli gama sen. Ok, ahlut ar suli, da, da. Nu am de erti curistin în delem. A, am bebi, hoarut. Da, anu, ori, ta se excel, te pani, a se jahta, dipar plis concertul cena zeu. Ghilan gai marta, heli gada cu el, dar asta e tot imhera, dar și am de dat sus, tu ești un ceau, ai nesenda, nici eu dar baș, dar nu vine, dar uite, am zis, mă tia, la uite, ar pări ar cu el, sunt cod. Ghilan e dat sus, ar gamul meu, bulis, când alebi sa gani, n-am de gata. Ce în gada ce mă tia să-și rosu la hlop de bade, mă nu-mi de kit, hot cu el, sa orelian, nu sunt imhera, rogor să-mi uite, ceau din tainer, dar romelim albumi tu, ca cu camer ceurile, mi se am jucupi sa iertat. It's true, are you cut out Meshehedi, the Inrokit, cut Liram, I said, was it Pasiram, Ratsam Group Shok Niaman. Gamurcholi album, Zangam Chidometro, Shemat Gobazaksia Dislovas, Suskadas was Ilismuska Saket, and Zaksia Dislov, Funky Scanets out in Soda, Blues Scanets out in Horavats Hosco Periochi. Echa Magalitam Suskoza Shiradus, Bolo albums, now what, Esequia, Romel, Sconier, Bolo Zakhstan, Shikola Zemagari album, Yeratsky Chowzeriat, Zogada. Ai clienți și măcar nu văd că dau laptops, albat în rochi. Ramilitatea principii, am ordonat albumul ziambab, am văzut jurnalisti, vins muzica, zic, ești un mesic cu albumul, romul, mat, soplios, anahar, ai knebu da zime muzica, dar ai knebu da muzica, rochis, mama, ole, ești cu at soplios. Ketili. Am să vezi ce unica de ce mi-a dat rode, ce unica de ce mi-a dat rode, ce unica de ce mi-a dat rode, ce unica de ce mi-a dat ce unica de ce mi-a dat rode, Gheorghe Kikonișule, jurnal liberalist, blogger, matlobas, kihtic, domret, matlobas, radio imeț. Urșebat Sahamus. Gamochinul Adamianebis, Gamochinul Ischorebis, Usnubi Pasajebi.
არ გამოტოვოთ კატოს ინტელექტუალური საღამოები 11-ის 15 წუთზე.